ოზურგეთში ძლიერი ქარის შედეგად ნინოშვილის ქუჩაზე ღის წაქცევამ გაზის ცენტრალური მაგისტრალი დააზიანა. შესაბამისი სამსახურების ოპერატიული ჩარევის შედეგად პრობლემა ამ დროისთვის ლიკვიდირებულია. მოსახლეობას ამ დროისთვის ბუნებრივი აირი შეუფერხებლად მიეწოდება. ძლიერმა ქარმა ნინოშვილის ქუჩის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული კედარის ხე წააქცია, რის შედეგადაც პარალიზებული იქნა სამანქანო გზის სავალი ნაწილი, დაზიანდა გაზის გამავალი მილი, ადგილობრივ მოსახლეობას ბუნებრივი აირი შეუწყდა. ამასთან ერთად ავარიული მდგომარეობა შეექმნა ელექტროგადამცემ ბოძებსა და ხაზებს. ადგილზე დაუყოვნებლივ მობილიზებული იქნა სამაშველო ჯგუფი და შესაბამისი სამსახურის წარმომადგენლები. სტიქია მოხდა, ხედავთ, ნაძვი დაეცა მილსადენს. მაქსიმალურს ვაკეთებთ და ნუ დრო როგორც გაგვიშობს დაღამებამდე აღვადგენთ მაგისტრალს. ანუ სრული თუ ნაწილობრივ მაინც? შევძლებთ როგორ მოგცემს საშუალებას ამინდი და დრო. 1 საათში სათნახევარში აღდგება ჩვენი ელექტრომგიზის მოვა ბრიგადა და აღვადგენთ ყველაფერს ნორმალურად. 1 საათში დაახლოებით. შემთხვევის ადგილზე სამაშველო ჯგუფი გვიან ღამემდე მუშაობდა. მთლიანად იქნა აღდგენილი სამანქანო გზა, ელექტრო და გაზიფიცირებით მომარაგების საკითხიც სრულიად იქნა აღმოფხვრილი.